საღამშვიდობისა, თქვენ უყურებთ კურიერი პიეს. უკრაინა რამდენიმე წუთში, მანამდე კი ისტორიული დღე საქართველოსთვის, ქვეყანამ ევროკავშირში წევრობის განაცხადზე კითხვარი ჩაიბარა. სამეზობლო და გაფართოების საკითხებში ევროკომისარმა ოლივერ ვარჰეიმ დოკუმენტი საგარეო საქმეთა მინისტრს ილია დარჩიაშვილს პირადად გადასცა. საქართველოსთან ერთად კითხვარი გადაეცა მოლდოვასაც. ცერემონია ლუქსემბურგში გაიმართა. Ერთი ნაბიჯით, წინ ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრობისგან. კურიერი პიეს ვიწყებთ საქართველოს პირველი დიპლომატის პირდაპირი ჩართვით. ლუქსემბურგიდან ილია დარჩიაშვილი არის ჩვენი სტუმარი. საღამომშვიდობის საბატონო ილია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მოგესალმებით, ბატონო ილია, რას ნიშნავს ქვეყნისთვის წევრობის განაცხადზე კითხვარი? Რა პროცესი დაიწყო საქართველოსთვის? Მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Მსურს ჩვენი საუბარი დავიწყო მოლოცვით. Ჩვენს თანამოქალაქეებს მსურს მიულოცო დღევანდელი ძალიან მნიშვნელოვანი დღე. Ეს არის მორიგი, კონკრეტული ხელშესახები ნაბიჯი ჩვენი ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის გზაზე, რაც ჩვენი საერთო მიზნისკენ სწრაფვის ერთ-ერთი კონკრეტული ნაბიჯია. Მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ყველა ქართველ დიპლომატს, ყველა საჯარო მოხელეს, ვინც მთელი ამ წლების განმავლობაში იღწოდა ამ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესში კონტრიბუციის შეტანისთვის, მიულოცო და მადლობა გადაუხადო. მინდა გითხრათ, რომ მართლაც რომ მნიშვნელოვანი და ისტორიული დღეა დღეს, რადგან საქართველომ ერთი ნაბიჯი გადადგა მისი საბოლოო მიზნისკენ ევროკავშირში, საბოლოო ინტეგრაციის გზაზე, და ასევე უნდა აღვნიშნო, რომ სწორედ გამოძახილია ეს სულ ცოტა ხნის წინ საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ საქართველოს ევროკავშირში წევრობის განაცხადის შეტანის, რომელმაც ახალი იმპულსი მოუტანა ჩვენი ქვეყნის ევროპულ ინტეგრაციას. ბატონო ილია, ახლა უკვე ჯერი საქართველოზეა. ვინ ჩაერთვება კითხვარის შევსებაში და რამდენად ოპერატიულად წარიმართება ეს პროცესი? როგორი არის ვადები, თუ შეგიძლიათ ამაზე გვესაუბროთ? Მე ვფიქრობ, რომ ეს არის საერთო ეროვნული პროცესი, რომელშიც ყველამ საკუთარი ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი და კონტრიბუცია უნდა შეიტანოს. რა თქმა უნდა, როგორც თქვენთვის ცნობილია, საქართველოს ევროპული ინტეგრაციის კოორდინაციას ახდენს საქართველოს პრემიერ-მინისტრი სამთავრობო კომისიის ფარგლებში, თუმცა აღნიშნული პროცესი არამხოლოდ ამ ფორმატში, არამედ სამუშაო მუშა ფორმატში იქნება გასაშლელი, სადაც ყველა სახელმწიფო უწყება ჩაერთვება მაქსიმუმ ფარა გააკეთებს მაქსიმუმს იმისთვის, რომ ჩვენ რაც შეიძლება მოკლე ვადაში, რაც შეიძლება შემჭიდროებულ ვადებში მოვახდინოთ ყველა იმ რეფორმის, რომელიც ჩვენმა ხელისუფლებამ ბოლო წლებში ჩაატარა, კონვერტირება ამ კონკრეტულ დოკუმენტში, რომლითაც საქართველო მოახდეს პოზიციონირებას, საკუთარი თავის წარმოჩენას ამ ძალიან მნიშვნელოვან პროცესში. კეთილი ბატონო ილია, მას შემდეგ რაც საქართველო პასუხს გასცემს ყველა კითხვას, დოკუმენტს უკვე ევროკომისია და ევროპული საბჭო შეისწავლიან, თქვენ როგორ ფიქრობთ, რაზე იქნება დამოკიდებული დადებითი პასუხი? საუბარი წინასწარ როგორ დასრულდება, ასე ვთქვათ, ეს პროცესი დღევანდელი გადასახედიდან საკმაოდ, ასე ვთქვათ, რთულია, თუმცა ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს დოკუმენტი სრულად ასახავდეს ყველა იმ შესაძლებლობას, რომელიც ქვეყანამ მიიღო და რომელსაც, ასე ვთქვათ, მომავალში გეგმავს, რომ მიიღოს აღნიშნული რეფორმების პროცესიდან, და შესაბამისად ჩვენ გავაკეთებთ მაქსიმუმს იმისთვის, რომ საქართველომ წარმოაჩინოს საკუთარი თავი სრულად ისე, როგორც ჩვენ გეგმავთ ჩვენი ქვეყნის განვითარებას, და ვფიქრობთ, რომ და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ძალისხმევა აუცილებლად მოიტანს კონკრეტულ შედეგს და ჩვენს პარტნიორებს ევროკავშირში ექნებათ სრული შესაძლებლობა იმისთვის, რომ აღნიშნულ დოკუმენტზე მათი პოზიცია იყოს დადებითი. ჩვენ ამისთვის ძალისხმევა არ უნდა დავიშუროთ და კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ ეს უნდა იყოს საერთო ეროვნული პროცესი და უნდა აღინიშნოს ასევე, რომ ამ პროცესში ინკლუზიურობა ძალიან მნიშვნელოვანია და ყველამ თავისი მნიშვნელოვანი აგური უნდა დადოს ამ კონკრეტული დოკუმენტის შევსების პროცესში. ბატონო ილია, რამდენად ელოდებით პოლიტიკურ მხარდაჭერას ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან? ჩვენ ვიცით, რომ ორმხრივ ფორმატში მათთან კომუნიკაცია აქტიურად მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, ის რომ საქართველომ
აღნიშნული კითხვარი მიიღო დღეს, ეს არის მორიგი გამოხატულება ჩვენი პარტნიორების მხრიდან, რომ საქართველო არის მათი ღირებული პარტნიორი და მათთვის საქართველოს ევროპული ინტეგრაცია აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა. Შესაბამისად, ეს პოლიტიკური ჟესტი უკვე მიღებული გვაქვს ჩვენ, ჩვენი ევროპელი პარტნიორებისგან. Შესაბამისად, ჩვენ გავაგრძელებთ საგარეო საქმეთა სამინისტრო, როგორც მანამდე აქტიურად გააგრძელებს თითოეულ წევრ ქვეყანასთან თანამშრომლობას იმისთვის, რომ ეს პროცესი იყოს განჭვრეტადი წინასწარ, რადგან ჩვენ მივიღოთ ის კონკრეტული შედეგი, რომლის მოლოდინიც გვაქვს ყველას ერთად. Მადლობა, წარმატებები საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე. Კურიერი პიესის კითხვებს პასუხობდა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი, რომელიც ერთვებოდა ჩვენს ეთერს.